როდის უნდა მიმართოთ რეპროდუქტოლოგს? ბევრისთვის სიტყვა რეპროდუქტოლოგია რაღაც საშიშად და უცნობს ნიშნავს. მოდით გავარკვიოთ, ვინ არის ეს ექიმი და რისთვის არის საჭირო. მაგალითად, უკვე ნახევარი წელია, ან 1 წელია, რაც სქესობრივ ცხოვრებას კონტექციის გარეშე ეწევით, მაგრამ ორსულობა მაინც არ. წესწილ ყოველთვის მხოლოდ ერთი უბედური ზოლი ჩნდება და ამასთან ერთად მოდის შიში და შფოთვა, რომ რაღაც რიგზე არ არის. რეპროდუქტოლოგი საჭიროა იმისთვის, რომ გაარკვიოს, რატომ არ დგება ორსულობა და მაქსიმალურად სწრაფად დადიხმაროს თქვენი ოცნების ასრულებაში. ჩაიწერეთ და დაიმახსოვრეთ. თუ თქვენი ასაკი 35 წელია ან ნაკლები, მაშინ დამოუკიდებლად დაორსულების ვადა 12 თვეა. თუ თქვენი ასაკი 35 წელია ან მეტი, დამოუკიდებლად დაორსულების ვადა ზუსტად 2-ჯერ მცირდება და შეადგენს ნახევარ წელს. თუ ამ დროის განმავლობაში ორსულობა არ დადგათ, დრო არ რეპროდუქტოლოგს მიმართოთ დახმარებისთვის. და რომ დრო არ დაკარგოთ, გამოკვლევა იწყება პარტნიორთან ერთად. თელარია, არ გააჭიანუროთ.